გაგახსენდათ დღეს ერთ-ერთ ეთერში, რომ გამოძიებულიყო ვაზაგაშვილის საქმე და რამდენჯერმე სხვა ეთერში ახსენეთ ეს თქვენ ახსენეთ თქვენმა კოლეგებმა, დიახ, გამოძიებული უნდა ყოფილიყო და არის გახსნილი ეს დანაშაული, მაგრამ იცით რატომ არ მოგწონთ თქვენ მე როდესაც ან ჩემი რომელიმე კოლეგა საუბრობს ზურა ვაზაგაშვილის საქმეზე და მათი დაცვის კუთხით თქვენ ისევე როგორც სააკაშვილს, ისევე როგორც მერაბიშვილს და რამდენიმე იმ ადამიანს, ვინც ამბობდა, რომ ესენი ყაჩაღები იყვნენ და ყაჩაღები მოკლეს. Არ მიგაჩნდათ ისინი ადამიანება და მათ რომ ვიცავთ ჩვენ, ეს არ მიგაჩნიათ ადამიანის სპეკულაციას თავი კიდე გეუბნები. Თუ შეიძლება ეხა მე სპეკულაციას თავი დაანებეთ. Მე არ გეუბნებით რომ იმაშოთ. Სპეკულაციებს თავი დაანებეთ. Ბატონო გიორგი, ხოჩა რომელზედაც ახლა კითხულობდით თქვენ რომ აი შეიძლება თუ არა ესეთი რამე წეროს რომ პოლიტიკური მოწოდება იყო ყოფილი პირველი პირი იყო როდესაც ქვეყნის პირველი პირი პარლამენტში გამოდიოდა და მოუწოდებდა ყველა შესაბამის უწყებას ნულოვანი ტოლერანტობა ყველანი ციხეში ესროლეთ პირდაპირ ყველას ვინც კი გაბედავს წინააღმდეგობის გაწევას რა თქმა უნდა ამას მოყვა შესაბამისი შედეგები და მსხვერპლის ზედიზედ იყო სწორედ ამ განცხადების შემდეგ და გავიხსენოთ ყველა ის საქმე რომელზედაც ახლა ბატონი გიორგი ამბობს თურმე არც ერთი საქმე არ გახსნილა სპეცოპერაცია რომელიც სამი უდანაშაულო ადამიანის მკვლელობით დასრულდა მათ შორის საკონტროლო გასროლებით შემზარავი ისტორია ნაფულხის ბაზართან ეს საქმე გაიხსნა შემზარავი ისტორია რომელიც იყო გირგვლიანის საქმე დამახინჯებული და გაიხსნა ეს და დაიწყო ხელახლა ამ საქმის სასამართლო განხილვა. შემზარავი ისტორია, როდესაც პირველი პირის დავალებით დეპუტატი სასიკვდილოდ გაიმეტეს ვალერი გელაშვილის სასიკვდილო ცემის ფაქტი, რომელიც ასევე გაიხსნა 6 მაისი 7 ნოემბერი პოლიციელების დემორალიზებას. იცი რა ახდენდა ბატონო გიორგი? აი ეს როდესაც პოლიციელები გამოყავდათ საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ და მათზე ახდენდა სპეცრაზმი, აი როგორც თქვენმა ერთ-ერთმა წინასტუმარმა თურმე რომ ბრმათ ასრულებს ის დავალებას აძლევდნენ დავალებას და საკუთარ მოქალაქეებს იმეტებდნენ 7 ნოემბერს მარტო 800 მეტი ადამიანი იყო საავადმყოფოში გადაყვანილი და დემორალიზა რა შეეხება ამ ფაქტს უკაცრავად და ბორჯომში მომხდარი გიორგი უნდა იყოს ეს ყველა ფაქტი გამოძიებული უნდა იყოს ერთ-ერთი მოქალაქის უნდა იყოს მე არ ვარჩევ ამ საქმეებს უბრალოდ ვარჩევ იმის მიხედვით რა ისტორიაა რომ მიუდგეთ შესაბამისად კვალიფიკაცია იყოს სწორი რომ სწორად იყოს